ერთი მოძრაობით. ცოტა. ეს ცოტათი კტივი. წელს ნომერ 3 დაწესებულებაში უკვე მეორედ გახლავთ მსგავსი აქცია. დღეს აქ იმყოფება 12 სხვადასხვა პროფილის ექიმი, როგორც ჩვენი კონსულტანტი ექიმები სამოქალაქო სექტორიდან, ასევე აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. მნიშვნელოვანი გახლავთ ის ფაქტი, რომ გარდა სამისნო კონსულტაციებისა დღეს აქ მოხდება გამოკვლევებიც, ეხოსკოპია, კარდიოგრაფია, ეხოკარდიოგრაფია. მსგავსი გამოკვლევები 6 თვეში ერთხელ მიმდინარეობს, მოცულია თითქმის ყველა დაწესებულება, დარჩენილია რამდენიმე, რომელსაც წლის ბოლომდე დავასრულებ. ბათუმის საჩერო აბსოლუტურ დაწესებულებაში ტარდება საქველმოქმედო პროფილაქტიკური გასინჯვები, მონაწილეობენ როგორც ექიმები თბილისიდან, ასევე ბათუმიდან, არის სხვადასხვა სპეციალისტები, ჩვენგან ბათუმიდან წარმოდგენილი არის ნეიროქირურგი, ტრავმატოლოგი, ასევე გარკვეული ინსტრუმენტული გამოკვლევები ტარდება ეხოკარდიოგრაფიის და სხვა კვლევების სახით. ეს ტარდება პერიოდულად, მისი მიზანი არის პროფილაქტიკური გასინჯვები ჩატარდეს და გამოვლინდეს გარკვეული დაავადებები, რომელიც დროზე იქნება დიაგნოსტირებული, როგორც წესი შემდგომ მათი კლასიკური კვალიფიციური მკურნალობა. ესეთი გასინჯვები სისტემაში ხშირად შემოდიან, ბავშვის კარდიოგრაფიის გასინჯვები, ოპერაცია გავაკეთებს და გაყვანილი ხავდი მანუველი ვარ, წამლებს არანაირი პრობლემა არ ჰქონია, ექიმებთან არანაირი პრობლემა არ აქვს, პატივისცემის მეტი არაფერი არ დაუკეთებია ჩვენთვის.